ამ წუთებში პარლამენტის თავმჯდომარესთან დახურული კონსულტაციები მიმდინარეობს. სავარაუდოდ ეს კონსულტაციები მთავრობაში მიმდინარე საკადრო ცვლილებების გამო დაინიშნა. წინასწარი ცნობით მინისტრთა კანდიდატების ვინაობა ხვალ გახდება ცნობილი. მთავრობის ახალ შემადგენლობას ბიუროს რიგ გარეშე სხდომაზე დაამტკიცებენ. და ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ ახლა ჩვენ პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ნოდარ, თუ არის ცნობილი, რატომ მიმდინარეობს კონსულტაციები დავით ბაქრაძესთან? დიახთამთა კონსულტაციები უკვე დავით ბაქრაძესთან დასრულებულია. ასევე ამ წუთებში ხდება ცნობილი, რომ ბიუროს ხდომა, რომელიც ხვალისთვის იყო ჩანიშნული, დღეს იგი 1-4 საათისთვის დაახლოებით 1 საათში გაიმართება და დღეს სავარაუდოდ მთავრობა უკვე წარადგენს სამოქმედო გეგმას. ჯერჯერობით არ არის ცნობილი დღევანდელ ბიუროს ხდომაზე იქნება თუ არა წარმოდგენილი თავად მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას. როგორც დახურული შეხვედრის დასრულების შემდეგ მართველი გუნდის ლიდერმა პეტრე ცისკარიშვილმა განაცხადა, საუბარი ამ დახურულ შეხვედრაზე შეეხებოდა მთავრობის სამოქმედო პროგრამას, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ვანო მერაბიშვილმა წარადგინა და იგი საუბრობდა ასევე თავად ვანო მერაბიშვილის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი თავად ვანო მერაბიშვილზე, როგორც პრემიერ-მინისტრზე, როგორც მართველი გუნდის ლიდერი პეტრე ცისკარიშვილი აცხადებს, ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა სახელმწიფოს წინაშე ბოლო გამოწვევებიდან გამომდინარე და ეს გამოწვევები არის უსაფრთხოება, ასევე ჯანდაცვა და ასევე ადამიანების დასაქმება. როგორც ცნობილია, ასევე ჩვენთვის დღესვე ბიუროს ხდომაზე სავარაუდოდ ერთობა სამართლიანობისთვის დააყენებს უკვე წინადადებას იმასთან დაკავშირებით, რომ თავად ფრაქციის ხდომაზე იყვნენ მიწვეულები ახალი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა და სავარაუდოდ ეს შეხვედრაც ამ კვირაშივე გაიმართება. ვანო მერაბიშვილის წარმოდგენა პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე არის ძალიან დროული და კარგი გადაწყვეტილება და მას ასევე აქვს სწორედ ამ გამოწვევებზე პასუხი, რომელიც წარმოდგენილი იქნება თავის პროგრამაში, მთავრობის სამოქმედო გეგმაში, რომელსაც ჩვენ ყველაზე შემდგომი დღეების განმავლობაში მოვისმენთ და უკვე დეტალებში შეგვეძლება რომ ვიმსჯელოთ და გავიცნოთ. ის ფაქტი, რომ თქვა ნაციონალური მოძრაობა იღებს ქართული ოცნებისგან ზუსტად იგივე სამ ძირითად გზავნილს, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ისინი გადაფარვის პოლიტიკით ცდილობენ მიიყვან, მიიტანონ მოსახლეობამდე თავისი გზავნილები, რომელიც სულაც არ არის თავისი გზავნილი. და დიახ, როგორც უკვე გითხარით, ბიუროს ხდომა იყო ხვალისთვის ჩანისტული და სავარაუდოდ ხვალ უნდა წარმოდგენილიყო როგორც მთავრობის სამოქმედო პროგრამა, ასევე მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას. თუმცა საგან უკვე ამ წუთებში ხდება ცნობილი, რომ იგი დაახლოებით 1 საათში გაიმართება და ზუსტად 1 საათში უკვე კანონმდებლები შეიკრიბებიან საგანგებო ბიუროს ხდომაზე. უფრო დეტალურად თუ რა იქნება წარმოდგენილი დღევანდელ ბიუროს ხდომაზე და რა გახდა ასე საგანგებოდ ბიუროს ხდომის დანიშვნის მიზეზი, ეს გახდება ცნობილი დაახლოებით 1 საათში. გბადლობ ნოდარ, ველით შენგან ახალი ინფორმაციას. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში.